ეს ამერიკის სენატში საქართველოს საკითხზე მოსმენა გაიმართება საგარეო ურთიერთობათა კომიტეტი ქართული ოცნების რეპრესიულ პოლიტიკაზე და რუსული კანონის გავლენაზე იმსჯელებენ. მოხსენებლებს შორის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაურიც იქნება. ოპოზიციონერი პოლიტიკოსების თქმით კონგრესმენების მხრიდან მორიგი მსჯელობის გამართვა კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ ქართულმა ოცნებამ ქვეყანა საერთაშორისო იზოლაციის საფრთხის წინაშე დააყენა, მაგრამ პარტნიორები ხედავენ ქართველი ხალხის მისწრაფებებს და კიდევ ერთხელ მოხატავენ თანადგომას. ყველა განცხადება და ყველა ინდიკაცია, რაც მოდის ვაშინგტონიდან, მიანიშნებს იმაზე, რომ თუ ქართული ოცნება ეს ძალით, манипуляციით, გაყალბებით, მოსყიდვით მაინც დარჩება და შეინარჩუნებს ძალაუფლებას, ჩვენ სამწუხაროდ გველოდება და გვემუქრება იზოლაცია და სიღატაკე და არა რაიმე ტიპის ურთიერთობების ხელახლა დალაგება მათ შორის შეერთებულ შტატებთან. იგივე ამბობენ ჩვენი კოლეგები და პარტნიორები ევროკავშირიდან, ბრუსელიდან. ასეთი განხილვები და ასეთი ყურადღება გვაძლევს იმეც, რომ ჩვენზე ხელი არ ჩაიქნიეს, ჯერ კიდევ გვაქვს შანსი მათთან ისევ მეგობრობა დავიბრუნოთ. ოღონდ არჩევნების შემდეგ მას მეერაც ეს კანონი გაუქმდება, მას მეერაც ხელისუფლება შეიცვლება. ისინი რომ თვლიდნენ, რომ ჩვენ რაღაც შანსი აღარ გვაქვს, რომ წესიერ საზოგადოებად ჩამოყალიბდეთ და პასუხი გავცეთ ქართულოცნებას ადეკვატური, ასეთი ყურადღება აღარ იქნებოდა. ის ფაქტი, რომ ისინი ჯერ კიდევ გვაქცენ ყურადღებას, არის მხოლოდ პლუსი.